ნანუკა დაიწყებთ თქვენით აი Sky News-ის ეს ცნობილი რეპორტაჟი, რომელიც რა თქმა უნდა გაშუქდა მედია საშუალებებით, მაგრამ ჩემი აზრით და ჩვენი გუნდის აზრით არ დაეთმო საკმარისი ყურადღება. თქვენ აწვდიდით მათ მასალებს, ჰქონდათ კომუნიკაცია, ვიდრე ეს რეპორტაჟი ეთერში გავიდოდა. რა მიგნებები გამოიკვეთა, აი ძირითადი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დეტალები, რომელზეც ახლა განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამამახვილოთ. ეს არ ეხება მხოლოდ მანქანებს. კი ბატონო. რა შეეხება ავტომობილებს, გეტყვით რომ iFact-მა ამ თემაზე გამოძიება გამოაქვეყნა ჯერ კიდევ თებერვალში. და აქ თავარი ამბავი არის ის, რომ ის ავტომობილები ძვირადღირებული, ფაქტობრივად ახალი, ძირითადად ახალი ავტომობილები, რომლებიც საქართველოდან გადადის რუსეთში, საქართველოში არც ექსპორტის და არც რეექსპორტის სტატისტიკაში არ აისახება. იმიტომ რომ აქ არის სქემა, რომელიც ფაქტობრივად რუსმა დილერებმა, ასე ვთქვათ, ააწყვეს საქართველოს კანონმდებლობაში გარკვეული ხვრელის პოვნით. და რა არის ახლა ეს ხვრელი, ხომ? ნახეთ, საქართველოში ექსპორტად ითვლება ავტომობილი, რომელიც გადაზის გადაყავთ გადამზიდის საშუალებით და დეკლარირდება აქვე. მაგრამ თუ ეს არის პირადი მოხმარების ავტომობილი, რომელიც არა საქართველოს მოქალაქეს, საკუთარი მოხმარებისთვის თავად გადაჰყავს, მაშინ აი ამ სტატისტიკას ჩვენ არსად არ წერთ. შესაბამისად, მათ აი ამის მიხედვით ააგეს მთელი მიწოდების სქემა. და არსებობენ რუსი დილერები, მაშინ ჩვენ დავიწყეთ სოციალური გვერდებით და ასე შემდეგ ძებნა, დაახლოებით 15 ასეთი გადამზიდი ვიპოვეთ, ეს ინდივიდუალური პირი იქნებოდა თუ კომპანია. ერთ-ერთი მაგალითს მოგიყვებით, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი გადამზიდი არის ანტონ ბაი, ესე უწერია თვითონ ამ პიროვნებას, არის რუსეთის მოქალაქე და საქართველოს ესეთი ჯაჭვი ააწყო, აქვს დახურული ჯგუფი, თუ ვინმე რუს უნდა რომ იყიდოს აქ მანქანა, ძვირადღირებული ახალი მანქანა, მას საწყის ეტაპზე უნდა გადაუხადოს $500 და ეს ჩააგდებს აი ამ თავის დახრულ ჯგუფში, გახდება აი ამ დახრული ჯგუფის წევრი. და შემდეგ ანტონ ბაის თანამშრომლები მისთვის დაიწყებენ ავტომობილების მოძებნას და შესთავაზებენ 10 შესაძლო ვერსიას. შემდეგ თუ ამ 10 შესაძლო ვერსიაში რაღაც 1-2-ს არჩევს, იწყება უკვე ამ მანქანების შემოწმება, მათთვის საბუთების მომზადება და ასე შემდეგ. ამაში კიდევ დამატებით $500 უნდა გადაიხადოთ. სხვა თანხები არის უკვე მაგალითად ავტომობილის ლარსამდე მიყვანა და ასე შემდეგ. ანუ ეს ბატონი მინიმუმ ერთი მომხმარებლისგან $1000 იღებს ერთ ავტომობილზე. და იმ მომენტში, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ ეს მასალა, ფაქტობრივად 2000-მდე ავტომობილი ყავდა ბოლო ერთ წელიწადში გადაყვანილი და ფაქტობრივად $2,000,000 ქონდა ერთ მინიმუმ ერთ წელიწადში ნაშოვნი. და როგორ მუშაობს ახლა ეს სქემა? თუ მომხმარებელს უნდა რომ ჩამოვიდეს, ის სრულ კომფორტს თავაზობს, მაგალითად ტრანსფერტ საქართველოში, ან კიდე უფრო ისე მიდის და რჩევებს აძლევს, რომ ჯობს რომ სომხეთში ჩამოხვიდეთ, იმიტომ რომ სომხეთში ნებისმიერი რაოდენობის თანხის შეტანა შეუძლია დეკლარირების გარეშე და შემდეგ იქიდან ბევრად უფრო მარტივია საქართველოში გადმოსვლა. თუმცა მისივე თქმით მომხმარებელთა 80% არჩევს, რომ დისტანციურად მიიღონ ეს სერვისი და ეს ფაქტობრივად რას ნიშნავს? რომ აბსოლუტურად ბოლომდე ენდობიან აი ამ ადამიანს და მის კომპანიას და როდესაც არჩევენ ავტომობილს, რომელიც ყიდვაც უნდა, 15-20% ურისხავენ და ესენი ყიდულობენ აქ ავტომობილს. შემდეგ ამავე კომპანიის წარმომადგენლები თავის საკუთარ სახელზე იფორმებენ ამ მანქანას, აფორმებენ ნასყიდობის ხელშეკრულებას, დაზღვევას, შემდეგ მიყავთ ლარსამდე ძირითადად მიყავთ გადამზიდის საშუალებით. შემდეგ იქ არის უშუალოდ სასაზღვრო პუნქტამდე დაახლოებით 200 მეტრში არის სასტუმრო, პატარა სასტუმრო, სადაც მესაზღვრეები რჩებიან. და აი ამ სასტუმროს უკან არის ეზო, დაახლოებით 1400 კვადრატული მეტრი არის ეს ფართი და როდესაც ჩვენი ჟურნალისტი იქ ჩავიდა, დაახლოებით 30-მდე აბსოლუტურად ახალი ავტომობილი ნახა და მათი ღირებულება 30000-დან 130000-მდე მერყეობდა, ეს იყო Toyota Prado-ები და ასე შემდეგ. აი აქამდე, აი ამ პარკინგამდე, მანქანა მიდის ევაკუატორით და გზაში მაგალითად 1 საათში დათვალა დაახლოებით 97
მანქანა თუ სწორად მაგსოთ რომელმაც ჩაუარა ან ევაკუატორი თან ძღოს მიყავდა და შეამჩნიათ რომ ამ ავტომობილებს საერთოდ არ აქვს ნორმები ეს რას ნიშნავს რომ თავისით ანუ ამ ავტომობილს საქართველოს ტერიტორიაზე არ უვლია ანუ აბსოლუტურად ახალი არის ცელოფნებში არის შეფუთული შემდეგ უკვე ევაკუატორიდან ჩამოყავს მძღოლს რომელსაც უკვე ფაქტობრივად ნაწყიდობის ხელშეკრულება გაფორმებული აქვს ამ სახელზე არის სატრანზიტო ზონაში იღებს დროებით ნომერს და კიდევ სხვა დოკუმენტაციას რომელიც საჭირო არის რომ გადაიყვანოს შემდეგ ეს ავტომობილი საზღვარზე იქ კიდევ ხდება ან მძღოლი რომელსაც მიყავს ეს ავტომობილი ან ისე მძღოლი ევაკუატორით და კლიენტამდე ისე მიყავთ ეს რატომ არის საჭირო იმიტომ რომ მომხმარებელი ითხოვს რომ აბსოლუტურად ახალი მანქანა მივიდეს მის ახალი მანქანა მიუყვანა და ფაქტობრივად ძალიან გარბენი არის ის რაც საზღვრის გადალახვა სჭირდება. და ესე ასე ვთქვათ აბარებენ მე იქვე უფორმებდა ნასყიდობის ხელშეკრულებას, როდესაც გადადიოდა, გადაუფორმებდა მანქანას და უკან ან ფეხით გადმოკვეთდა საზღვარს ან სხვა ავტომობილით და ამბავი არის რომ მე საზღვრ ეს ადამიანები ეგრეთ წოდებულ პერეგონშიკებს ეძახიან. ანუ ამას აკეთებენ ხანდახან კვირაში, თვეში რამდენიმეჯერ და შეუძლებელია უბრალოდ სასაზღვრო მესაზღვრეებს არ შეემჩნიათ ამის შესახებ. ან თუნდაც თავიანთი სასტუმროს წინ რომ ამდენი ახალი ავტომობილი არის, ანუ ამაზე კითხვა არ გასჩენოდათ. მე რა შეეხება ის სხვა მეორადი კი ბატონო, მეორე ორმაგი დანიშნულების ნივთებს, რომელიც გამოდგება ასევე ომში იარაღის წარმოებისთვისაც რა ვიცით ამის შესახებ. მანქანები არის მხოლოდ ზედაპირზე რაც ჩანს. მანქანები არის ის რაც ზედაპირზე ჩანს, თუმცა ჩვენ დადასტურებული ინფორმაცია გვაქვს რომ საქართველოდან რუსეთში მიდის ორმაგი დანიშნულების ნივთებიც, რომელიც რას ნიშნავს? ეს ორმაგის დანიშნულების ნივთი არის ნივთი, რომელიც შეიძლება იყოს თქვენს ჭურჭლის სარეცხ მანქანაში, სარეცხის მანქანაში და ასე შემდეგ მაცივარში და გამოიყენება ესე საყოფაცხოვრებელ ტექნიკაში და ასევე გამოიყენება სამხედრო იარაღის წარმოებისთვის და რუსეთი იყენებს ამ ყველაფერს ომში. რატომ ვიცით ახლა ეს ჩვენ და რატომ არის ეს დადასტურებული ფაქტი? ჩვენ ჩავატარეთ ექსპერიმენტი. ორი ექსპერიმენტი ჩავატარეთ. ერთ-ერთი ასეთი ყველამ კარგად ვიცით რომ დრონები ძალიან მნიშვნელოვანი არის რუსეთისთვის ახლა ომში ხომ? ჩვენ ვიპოვეთ გადამზიდი კომპანია და ვუთხარით რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებსაც რუსეთის ერთ-ერთ ქალაქში აქვს სტუდია და ვიღებთ რაღაცა ქორწილებს და ესე რაღაცა ვიდეოებს და გვჭირდება საქართველოდან 30 დრონის გატანა. ეს კომპანია დაგვთანხმდა ჩვენ ამ დრონების გატანაზე. დაგვიკავშირდა რუსეთიდან მათი ოპერატორი, ვინმე ევგენი, მეორე დღეს ვკითხა რა მოცულობის დრონები იყო, რა რაოდენობა იყო და ასე შემდეგ და გვითხრა რომ უნდა გადავიხადოთ 500,000 რუბლი, რაც დაახლოებით ჩვენს ფულზე არის 15,000 ლარი. Ну ჩვენ შევამოწმეთ მათ საიტზე, წონის მიხედვით კალკულატორი აქვს და სხვა შემთხვევაში ეს უნდა ყოფილიყო დაახლოებით 25,000 რუბლი, რაც 800 ლარამდე არის და ფაქტობრივად ჩვენ 20-ჯერ ძვირი ფასი მოგთხოვეს. Ну რა თქმა უნდა, ინტერესთან დაკავშირებით. კი ბატონო, ჩვენ მკითხეთ რა იწევდა ამ ფასთან სხვაობას და ავად გითხრეს რომ თქვენ იცით რომ ეს არის სანქცირებული ნივთები, ამიტომ სარისკო არის გარკვეულ პოზიციებზე გჭირდება კონვერტებით ურთიერთობა, რაც სავარაუდოდ ხო და ქრთამის გადახდას ნიშნავდა და ასე შემდეგ, თუმცა დარწმუნებულები იყვნენ და უმარტივეს სერვისს თავაზობდნენ, ჩვენ მოვალთ, ყველაფერს ჩვენ წავიღებთ, ამ ყველაფერს მივიტანთ დანიშნულების ადგილზე, თქვენთან ერთად, თქვენგან ერთად რაც გჭირდება არის ინვოისი და ონლაინ ხელმოწერა ხელშეკრულება.